PMG. Საქმიანდილი დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში სტარტაპი, რომელიც ოცნების ზღვენის პოვნაში დაგეხმარებათ. ასეთია ჩვენი შემდეგი სტუმრის კომპანია, რომლის მიზანი ზღვენის მოყვარულებს შესაძლებლობას მისცემს მათთვის სასურველი, საინტერესო და მათ გემოვნებასთან ახლოს მდგარი ღვინო მოძებნონ და დააგემოვნონ. აქცენტი ძირითადად ტურისტებზე კეთდება, რომლებიც ღვინის ნაკლებად ცნობილ ქვეყნებს სტუმრობენ და არ იციან უამრავი ღვინიდან, რომელი დააგემოვნონ. მოკლედ, აპლიკაციის შემქმნელს მასპინძლობს დღეს მარიამ ადამია. პირდაპირ ეთერში მარიამ, კიდევ ერთხელ დილომშვიდობის და მივესწრებები ახლა შენ სტუმარს. კიდევ ერთხელ დილომშვიდობის სანამ. სანამ სტუმარზე და ახალ პლატფორმაზე Wine Finders-ზე ვისაუბრებ, მანამდე გეტყვით, რომ პირველად საქართველოში ღვინის ტურიზმის გზამკვლევი შეიქმნა, რომელიც ხელს უწყობს ტურისტს მარტივად იპოვოს მისთვის საინტერესო მიმართულება და ეწვევს ამა თუ იმ მარანს, რესტორანსა თუ სასტუმროს. გზამკვლევში თავმოყრილია 300-მდე ღვინის მარანი მთელი საქართველოს მასშტაბით, ასევე სასტუმრო სახლები, ღვინის ბარები და მუზეუმები. აღნიშნული აპლიკაციით კი ტურისტს მარტივად შეიძლება გადავიდეს Google Maps-ზე და ეწვიოს მისთვის სასურველ მიმართულებას. ასევე ღვინისა და ტურიზმის თემატიკაზე აგებული ჩვენი დღევანდელი საუბრის თემაც და ახალი პლატფორმაც, რომელსაც Wine Finder-ი ქვია. ჩექმის იდეა კი გიორგი ტუხაშვილს ეკუთვნის, როგორც თავად ამბობს, საქართველოში ტურისტებს ერთსა და იმავე ღვინოებს საფერავს, რქაწითელსა და გორულ მწვანეს თავაზობენ. აპლიკაცია მათ კი მრავალფეროვნებას თავაზობს. ტურისტი უბრალოდ მიუთითებს ღვინის გემოვნურ თვისებებს, რომლებიც მისთვის არის სასურველი და სისტემა მსგავს ღვინოებს შესთავაზებს. ახალი ვებგვერდისა და აპლიკაციის შესახებ უფრო მეტ დეტალს თავად თანადამფუძნებელი გიორგი ტუხაშვილი გაგოცნებს. დილომშვიდობისა, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. გიორგი, დავიწყოთ პირდაპირ იდეით. როდის და რატომ გადაწყვიტეთ, რომ ღვინო და ტურისტი დაგეკავშირებინათ ერთმანეთს? პრინციპში ჩვენი იდეა დაიწყო როგორც ყველა სტანდარტული სტარტაპის იდეა. ჩემი თანადამფუძნებელი და მეგობარი კოლინი ამერიკელია, საქართველოს შეერ ჩამოსული და პრობლემა ჰქონდა ღვინოების გასინჯვასთან დაკავშირებით. ყველა თავისობდა საფერავს, წითელი ღვინოების მოყარულია და საფერავს, სადაც არ მიდიოდა ყველგან იყო მხოლოდ საფერავი, ანუ საწინააღმდეგო არაფერი აქვს საფერავის, მაგრამ სხვა ღვინოების გასინჯვა უნდა, იმიტომ რომ რო დაგუგლავ Georgian Wine რო დაგუგლავ, როგორც ტურისტი დაგუგლავ და სავარაუდოდ ეგ არის, რომ 500-ზე მეტი ყურძნის შეშია საქართველოში და ნუ თუ საფერავზე მეტი წითელი ღვინო არ მოიპოვებაო. მერე რაღაცები ამ დიდი ხნის განმავლობაში უკვე 2 წელია საქართველოში არის და რაღაც სხვა ღვინოებიც იპოვა, მაგრამ მე უკვე პრობლემა ჰქონდა, რომ რომელი ღვინო მოწონდა და იმის მიხედვით სხვა რომელი უნდა გაესწინა შემდეგი. აი აქედან დაიწყო, როგორც ყველა სტარტაპის იდეა, ჩვენი იდეაც ასე დაიწყო. გაჩნდა იდეა და დაფინანსებამაც არ დააყოვნა, ხო? დაფინანსებამაც არ დააყოვნა, პრინციპში ძალიან ისე კარგად დაემთხვა და არათუ დაფინანსება, მაგრამ Silicon Valley Bank-მა გამოაქვეყნა წელს თებერვალში რეპორტი, სადაც ამბობს, რომ ღვინის ინდუსტრია შედარებით, რა თქმა უნდა, კონსერვატიული ინდუსტრია და ამიტომ Big Data და online მარკეტინგი ნაკლებად გამოყენებული ამ ინდუსტრიაში და ძალიან დიდი პოტენციალია, ვინც ამ სფეროში შევა. აჰა. ანუ ყველაფერი ერთად კარგად შეერწყა. ეს უწყობს ხელს ახალი აპლიკაცია არამხოლოდ ღვინის პოპულარიზაციას, არამედ ტურიზმის განვითარებასაც, როგორც ხვდები ქვეყანაში. კი, კი. ღვინის, რა თქმა უნდა, ძირითადი აქცენტი მაინც ღვინოზე არის და ღვინის შემდგომ ექსპორტზე, რომ მოახდინოთ ბაზრი, ექსპორტის დივერსიფიკაცია და რაც ამდენი ხანია ქართველებმა მტკივნეულად უგზანით 2008-ში ეს პრობლემა ავირიდოთ და ხდეთ უფრო მეტად დამოკიდებული დასავლურ ბაზრებზე. თუმცა შემდგომ აუცილებლად გვინდა, რომ რაღაც კრიტიკულ მასას, როგორც კი დავაგვარავლოთ მომხმარებლები, შევთავაზოთ ღვინის ტურები საქართველოშიც და ჩამოვიყვანოთ ადამიანები მხოლოდ ღვინის ტურების და მარნების და აი ღვინის ინფრასტრუქტურის სანახავად საქართველოში. აჰა. არის თორე დაინტერესება, გიორგი, ანუ თქვენ უკვე მოიზიდეთ ინვესტიცია ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოდან, არის თუ გამოჩნდა თუ არა კიდევ ინვესტორი, ვინც ფიქრობს, რომ ფული ჩადოს თქვენ სტარტაპ კომპანიაში, იმისათვის რომ განავითაროს, როგორც ვთქვი, 2 თვის სულ ახლახანს დაბადებული იდეა არის და იმისათვის რომ კიდევ უფრო განვითარდეს და უფრო დიდ მასშტაბებზე გავიდეს. კი, ერთი რაღაცა მითი არის სტარტაპ ინდუსტრიაში, რომ ყველა ფიქრობს, რომ მიყვალ ინვესტორთან, ეტყვი, აგერ ჩემი იდეა და ჩემოდნით ფულით გელოდება ის და გაგატანს სახლში. ანუ სამწუხაროდ ესე არ ხდება, იმიტომ რომ ძირითადად აინტერესებს მათ ჩემი დინამიკა, როგორი ვითარდები, რას თქვი მე და მართლა ეგრეა თუ არა, ანუ თქმით შეგიძლია ყველა ამაზად მოყვა ყველაფერი და არიან ინვესტორები, ვინც უკვე დაინტერესებულები არიან, რა თქმა უნდა, რაღაც milestone-ებს, ანუ რაღაც გეგმებს უნდა მივახციოთ, რომ შემდგომი დაინტერესება და შემდგომ საფეხურზე გადავიდნენ. თუმცა იდეა საკმაოდ საინტერესოა და დაინტერესებულიც უკვე ბევრი არის ამ ეტაპზე, თუნდაც ფული შადებით. აი აპლიკაციაზე რომ უფრო კონკრეტულად გითხრა, როგორ არის შესაძლებელი ტურისტის და აპლიკაციის დაკავშირება ერთმანეთთან, როგორ უნდა მიეწოდოს მას ღვინო და როგორ უნდა იპოვოს მისთვის სასურველი ღვინო საქართველოში, იქნება თუ ეს საზღვარგარეთ? პირველ რიგში არის, ანუ რატომ არის იდეალური ტურისტის აკრეფა აქ, იმიტომ რომ ტურისტი არის დაინტერესებული იმ ქვეყანაში ღვინის გასინჯვით. ცოტა ხნით რჩება ტურისტი ქვეყანაში, უნდა მაქსიმალურად გაიხანძლოს სიამოვნება და არ უნდა რომ
რაღაც ყველაზე ხშირ მეტად წარმოებადი ღვინო დალიოს. ამიტომ ეძებს ხშირ შემთხვევაში ეძებს რაღაცა დამატებით კიდევ ქართულ ღვინოს ან თუ სხვა ქვეყანაში სხვა ღვინოს. აი აქ ჩვენ დაუხვდებით პრაქტიკულად და ვეტყვით რომ თუ ქართული ღვინო გაინტერესებს ჩამოწერი აპლიკაცია და ჩვენ კიდევ უფრო მეტ რეკომენდაციას მოგცემს. ჩამოწერის შემთხვევაში შეიყვანს თავის საყვარელ ღვინოებს ან თავის გემოვნებას ღვინის შესახებ, მაგალითად იტყვის რომ მომწონს კაბარნე სოვინიონი, შატო მონბლანკი ან აისვაინი რა, ან შეიძლება რამდენიმე ერთად და ამის მიხედვით აპლიკაცია ეტყვის რა ღვინო უნდა გასინჯოს შემდეგ. თავიდან რასაკვირველია, სანამ დიდი მონაცემები გვექნება ჩვენი სომალიების დახმარებით ვიტყვით რომ ეს კავშირები როგორი უნდა იყოს, თუმცა საბოლოო ჯამში და არც თუ ის შორეულ მომავალში გვინდა რომ დიდი რაოდენობის მონაცემები დაუგროვოთ და მე უკვე ხელოვნურმა ინტელექტმა უთხრას რა უნდა დალიოს შემდეგი ღვინო. როგორ არის შესაძლებელი მივაწოდოთ მაგალითად ქართული ღვინო ამერიკაში მსურველს? მოკლედ, კარგი რა არის ამ შემთხვევაში, რომ ჩვენ გვეცოდინება ყველა ქვეყნიდან ვის რა ღვინო მოწონს, ანუ წინასწარ შეგვიძლია განსაზღვროთ მოთხოვნა რა იქნება სხვადასხვა ბაზარზე. ასე რომ ჩვენ რა თქმა უნდა სათითაოდ ყიდვის შემთხვევაში თითოფოთლის გაგზავნა უაზროდ ძვირი დაშდება, ანუ ამას აზრი არ აქვს. აუცილებელია ღვინის საწყობების გაკეთება სხვადასხვა ქვეყანაში, სადაც მე მიწოდება უფრო მარტივია და იქ შეტანა, ანუ მოწოდების წინასწარ განსაზღვრის შემთხვევაში მიწოდება ამ ღვინის საწყობებში შესაბამისი ღვინოების და მე ასე ვთქვათ შეთავაზება ჩვენი კლიენტებისთვის. ჩვენ ვაპირებთ რომ ამ მიმართულებით ვითანამშრომლოთ რამდენიმე კომპანიასთან, როგორიც არის მაგალითად Degustate, რომელსაც უკვე ეს ღვინის საწყობი აქვს და ასეთნაირად ყიდის ღვინოს გერმანიაში და ეხა აპირებენ ჰოლანდიაში განვითარებას და რიგ ქვეყნებში, სადაც ვთქვათ ეს ცოტა პრობლემური იქნება, ან ვინმე შესვლა არ დაჭირდება, ჩვენ თვითონვე ვაპირებთ ამის გაკეთებას. მაგალითად კოლინის ჩემი თანამფუძნებლის ნაცსავი არის ამერიკაში ალკოჰოლის დისტრიბუცია, შესაბამისად იმასთანაც ვაწარმოებთ უკვე მოლაპარაკებებს რომ შევიტანოთ ღვინოები იქ. სტარტაპ კომპანია გულისხმობს იმპორტსაც, ხო, როგორც ხვდები, ანუ ჩვენ შეგვიძლია რომ ღვინო შევუკვეთოთ მაგალითად ფრანგული ან ამერიკული. კი, თუმცა დიდი ხნის განმავლობაში მაინც გათვლა იქნება ტურისტებზე და ექსპორტის ხელშეწყობაზე, თუმცა სამომავლო პერსპექტივაში ესეც არ არის გამორიცხული, რა თქმა უნდა. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც ის არის, რასაც ბაზარი გვიკარნახებს, ანუ ერთია თეორია და იმედია წელშემოდგომას რომ გავეშვებით და ინსტალაციები მოყვება, ბაზარი უფრო ზუსტად გვიკარნახებს და მკაცრად გვიკარნახებს, თან რა თეორია რა ჭირდება ბაზარს. ჯერ გონინა ადრევე ამაზე საუბარი, მაგრამ აპირებს თუ რა თანამშრომლობას ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან, ტურიზმის ეროვნულ სააგენტოსთან? ნამდვილად, ან ნადრევი ნამდვილად არის, პირიქით შეიძლება ითქვას დაგვიანებული წყიარი და აუცილებლად ვაპირებ. ჩვენ რაღაც კომუნიკაცია უკვე ჰქონდა, თუმცა ძირითადად ეს პერიოდი გაძარცვული ვიყავით, რა თქმა უნდა, ამ თანდაფინანსების გრანტის მოგებაზე და ამიტომ კონცენტრაცია იქით ჰქონდა, მაგრამ შევეხმიანეთ ყველას და ვაპირებთ რომ შევხვდეთ აუცილებლად და ვითანამშრომლოთ, იმიტომ რომ ეს ანუ მხოლოდ ჩვენთვის არ იქნება კარგი, ანუ ეს იქნება ქვეყნისთვისაც კარგი და მცირე მეწარმეების მეღვინეებისაც ძალიან კრიტიკული იქნება რომ მათი ღვინო მიაწოდოს ტურისტებს, სადაც უფრო ძვირადღირებული. დაახლოებით 5 წელს გეგმები რომ მითხეთ, რაოდენობის ინვესტიციის მოზიდვას გეგმავთ, ექსპორტის გაზრდას გეგმავთ, როგორც ვიცი, აპლიკაციის მეშვეობით გაიზრდება ექსპორტიც. აი დაახლოებით ციფრები რომ მითხეთ, რა მაჩვენებელზე გინდათ გასვლა? კი ბატონო, ანუ 2 წლის მერე გვინდა რომ საქართველოს ღვინის ექსპორტი, რომელიც 170-180 მილიონი დოლარია, 2%-ით გავზარდოთ, მხოლოდ 2%-ს ვიგეგმავთ. თუმცა პერსპექტივა ძალიან დიდია და აღვნიშნე რატომ? იმიტომ რომ თქვათ, თუ ეხლა ან დსთ-ს ქვეყნებში გადის ჩვენი ღვინო და იყიდება შედარებით დაბალ ფასად, ჩვენ შეგვიძლია გავყიდოთ ეს მე რა შემდგომ დასავლურ ბაზარზე, სადაც ღვინის ფასი კიდევ უფრო მეტია. ანუ 1 გრამი ღვინის წარმოების გარეშე შეგვიძლია ღვინის ექსპორტი გამოამჯობესოთ, უბრალოდ ისეთ ქვეყნებს მივაწოდოთ, სადაც მიწოდება ძალიან რთულია და ცოტა არის და მაღალი მოთხოვნა შეგვიძლია შევქმნათ ქართულ ღვინოზე. და 5 წლის თავზე გვინდა რომ სხვა ნაკლებად განვითარებულ ღვინოს, ნაკლებად ცნობილ, არათუ განვითარებულ, ნაკლებად ცნობილ ღვინის ქვეყნებში შევიდეთ, როგორც არის მოლდოვეთი, სლოვენია, ბულგარეთი, რუმინეთი და ასე შემდეგ, სადაც ღვინის ექსპორტი ასევე მაგალითად სლოვენიაში 400%-ით გაიზარდა ღვინის ტურიზმი წინა წელთან შედარებით და ეს ექსპონენციალურად იზრდება. ამ რეგიონებში შევიდეთ და მათი ღვინის ექსპორტიც გამოამჯობესოთ 2%-ით. მხოლოდ 2%-ს ვიგეგმავთ, თუმცა პოტენციალი რა თქმა უნდა დიდია. და ამ შემთხვევაში 5 წლის თავზე 40 მილიონი დოლარის შემოსავალი გვექნება. საერთოდ ისე ცუდი ციფრებია თა და ეს პესიმისტური დაგეგმვის შემთხვევაში. როგორია მოლოდინები? აი რამდენად მეტი ტურისტი დაინტერესდება ამ აპლიკაციით და რამდენად მეტი ჩამოტვირთავს, როგორ ფიქრობთ?
ჩემი აზრით თუ სტრატეგიულად ვითანამშრომლებთ ყველა დაინტერესებულ პირთან, ვფიქრობ რომ ჩამოტვირთვის მაჩვენებელი საკმაოდ მაღალი. მარკეტინგული კამპანიის კუთხით. მარკეტინგული კამპანიის კუთხით ჩვენ გაგვიმართლა ძალიან, იმიტომ რომ ჩემი თანამშრომლებელი ასევე მოკლედ ყველაფერი ერთად არის. შვეიცარიული დანაშაულით არის ყველაფერი ერთია. არის საერთაშორისო დონის მარკეტინგის ექსპერტი, Google-ის პარტნიორი და შესაბამისად მან საერთაშორისო დონეზე იცის როგორ ნაკეთოს მარკეტინგი და ეხმარებოდა ძალიან დიდ ბევრ კომპანიას და ამიტომ ეს ფიქრობ ნაკლებად პრობლემატური იქნება, თუმცა გვინდა რომ ტურისტებს ხოლმე ჩვენ ის არ შევთავაზოთ, შევთავაზოთ სხვადასხვა რაღაცები, მაგალითად აეროპორტში რომ დაუხდეთ და შევთავაზოთ პირველი დარეგისტრირების შემთხვევაში პირველ შესაძლებლობაზე 10%-იანი ფასდაკლება, შევთავაზოთ ტაქსი ფაის ვაუჩერი მაგალითად, შევთავაზოთ ბარათი და ინტერნეტი და ასე შემდეგ, რომ ესე ვთქვათ, შევკრათ ეს პროდუქცია და მივცეთ ის, რაც ტურისტს ნამდვილად ჭირდება ქვეყანაში პირველი შემოსვლისას. სამომავლო გეგმებსაც რომ მითხრა ორი სიტყვით, რას გეკმავს კიდევ აპლიკაცია დამატებით გარდა იმისა, რომ ღვინეს მიეწოდებს სოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში მოსახლეობას, გაზრდის ექსპორტის მაჩვენებელს ქვეყანაში და გაზრდის ტურისტების რაოდენობას. რა თქმა უნდა, ერთი რაღაც მინდა ვთქვა ცხადად, რომ სტარტაპი ზოგადად ნიშნავს დროებით ორგანიზაციას, რომელიც ეძებს მასშტაბირებად და განმეორებად ბიზნეს მოდელს. ამიტომ ჩვენ მე რაც არ უნდა ვთქვა ახლა, ეს საქმე კიდე გვიჩვენებს შემდეგ რა იქნება, თუმცა ერთი რაღაც მინდა აღვნიშნო, რომ ზოგადად დღესდღეობით ითვლება, რომ მონაცემები არის ახალი ნავთობი. Data is new oil. უნგლისურად უფრო გეჭვის. ამიტომ ჩვენ თუ დიდ მონაცემებს დაუგროვებთ, ეს ძალიან დიდი პოტენციალი იქნება სხვადასხვა რაღაცების გაკეთების. თუმცა როგორც ახლა ვარაუდობთ, გვინდა რომ ღვინის დეგუსტაციები გავაკეთოთ, როგორც საქართველოში ასევე საზღვარგარეთ, რომ ქართულ ღვინოს კიდე უფრო მეტად შევუწყოთ ხელი ჩვენივე აპლიკაციიდან, ასევე გვინდა რომ ღვინის ტურიზმს შევუწყოთ ხელი და არ მგონია რომ ღვინის ტურზე უფრო მეტად ის ადამიანი, ის ტურისტი ჩამო, ვინც უკვე იყო საქართველოში, გასინჯა ქართული ღვინო და ეხლა უკვე მეტი სიღრმეში შესვლა უნდა ამ ქართული ღვინის ტურიზმის, რომელიც თან ასევე მაღალბიუჯეტიანი, მაღალბიუჯეტური ტურისტია თავისთავად ცხადია. აი ეს ორ მიმართულებას ვფიქრობთ რომ განმოვითაროთ პირველ რიგში, თუმცა ბაზარი კიდევ ორს გვიჩვენებს იმედი მაქვს. აუცილებლად. წარმატებებს გისურვებთ, მოვიკითხავთ აუცილებლად შემდეგ წლებში სტარტაპ კომპანიის შედეგებს. მე მაყურებელს შევხსენებ, რომ WineFinder-ის თანა დამფუძნებელი გიორგი ტუხაშვილი საუბრობდა იმ აპლიკაციაზე, რომელიც ქვეყანაში შეუწყობს ხელს მაღალბიუჯეტიანი ტურისტების მოძიებას, ქვეყნის ღვინის პოპულარიზაციას და რა თქმა უნდა, შემდეგ უკვე ნახავთ მოვლენებს, როგორ განვითარდება აპლიკაცია. ერთი საინტერესო დომენი საიტზე, ვურჩევ ყველა შევიდეს და სიახლეებს იქ დავდებთ ხოლმე, georgian.wine. ქართული წერტილი ღვინო პრაქტიკულად იყო. ეწეთ აუცილებლად.